Ese Levandeli შეკრების მიზანი რომელიც ეხა აქ არის პირველ კორპუსში უნივერსიტეტში არის სამუშაო ჯგუფი ეხა მიდის განხილვა სხვადასხვა სტუდენტური ორგანიზაციების გაერთიანებასთან დაკავშირებით იმისათვის რომ იყოს შემუშავებული საერთო სამოქმედო გეგმა ანუ აქ საუბარი არის ესე იგი შემდგომ ეს საპროტესტო აქცია იქნება თუ შეხვედრები იქნება ესე იგი სხვადასხვა სახელმწიფო თუ ადმინისტრაციულ ამ შემთხვევაში ორგანოებთან იმისათვის რომ უზრუნველყოფილი იყოს სამართლიანი არჩევნები ქვეყანაში ამ შემთხვევაში გარდა ამისა მე მინდა განვაცხადო რომ რეალურად უკვე სადღაც დაახლოებით რამოდენიმე საათში იქნება ჩამოყალიბებული საერთო ერთიანი გეგმა და მე იგეგმება პრესკონფერენციის უკვე მოწყობა სადაც ჩვენ საზოგადოებას რეალურად გავასწავლოთ თუ რომელი სტუდენტური ორგანიზაციები გაერთიანდნენ რა არის ესე იგი ამ გაერთიანების მიზანი ასევე ჩვენ გვექნება ერთი ესე იგი ვებსაიტზე ერთი საერთო გვერდი რომელსაც მე დავაანონსებ სადაც ესე იგი კონკრეტულად დაიდება ნებისმიერი სწორი ინფორმაცია სხვადასხვა აქციების თუ შეკრებების შესახებ ეს არის აბსოლუტურად მშვიდობიანი ეს არის საზოგადოებრივი შეკრება საზოგადოებრივი სამუშაო ჯგუფი და ამის ინიციატორი არის ყველა ამ შემთხვევაში სტუდენტი რა აქ არა აქვს ნიშნობა რომელი ორგანიზაციიდან არის სტუდენტი აქ არის ყველა ერთად შეკრებილები იმიტომ რომ სტუდენტებს ამ შემთხვევაში აქვს სურვილი რომ მიიღონ მონაწილეობა თავის ქვეყნის მომავლის ამ შემთხვევაში გადარჩენაზე ამაზე არის ლაპარაკი და კიდე ერთი რაც მინდა დავამატო ასევე უკვე საზოგადოებისგან დობით აღჭურვილმა პირებმა მე ახლა სახელებს დაგვარებ ჯერ არ დავასახელებ მე პრესკონფერენციაზე გავაჟღერებ ამასაც უკვე გამოთქვეს სურვილი რო დაუდგენ გვერდზე სტუდენტურ გაერთიანებას იმისათვის რომ თქვა თავისი იურიდიული რჩევა იქნება თუ ამ შემთხვევაში გვერდზე დგომა იქნება ასევე კონკრეტული აზრის მიწოდება იმისათვის რომ სტუდენტები მოქმედებდნენ სწორედ ამ შემთხვევაში ყველანაირი კანონის დაცვით და რასაც ქვია საზოგადოებრივი პრინციპები. ეს არის აბსოლუტურად ამ შემთხვევაში არაპარტიული გაერთიანება, თუ ვინმე იქნება ამ ეგრეთ წოდებულ საზოგადოებრივ მონიტორინგში გაერთიანებული, იქნებიან ჩვეულებრივი მოქალაქეები და საზოგადოების წევრები. აი ეს მინდოდა რომ ეს. მე ვარ სერგო ბარამიძე, საქართველოს ბიზნეს განვითარების ცენტრი კავკასიის წარმომადგენელი ვარ და ვარ ამ შემთხვევაში ჩვეულებრივი მოდერატორი. ვეხმარები სტუდენტებს.